დროების ადამიანს. წარმოგიდგენთ თეგეტა ჰოლდინგი. ადამიანი წვის. დროების ადამიანი. 2016 წლის 9 ნოემბერი იყო. მამიდა მესტუმრა და როდესაც დადგა მისი გაცილების მომენტი, გავაცილე და დავდექი ავტობუსის გაჩერებასთან. ორი ავტომობილი შეეჯახა ერთმანეთს და შეჯახების შემდეგ ინერციით ერთ-ერთი წამოვიდა პირდაპირ ჩვენი მიმართულებით, მოქსხიპა ადგილიდან, მამიდა ადგილზევე გარდაიცვალა და მე მრავლობითი დაზიანებით, ძალიან დიდი რაოდენობით დაკარგული სისხლით გადამიყვანე საავადმყოფოში. სადაც დაახლოებით 2 კვირა ვიწექი რეანიმაციაში ხელოვნურ სუნთქვაზე და შემდეგ უკვე 5 თვის განმავლობაში მომიწია საწოლზე მიჯაჭვული წოლა. Paralympic Games 2024. მე დაბადებიდან მაქვს ბარზაყის ანომალია და პროთეზით გადავადგილდები. ჩემი ფიზიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, ვერც ვერასდროს ვერ ვფიქრებდი, რომ შეიძლება ოდესმე სპორტთან მქონდა და კავშირი. თუმცა ეს გარდამტეხ მომენტში ჩემს ცხოვრებაში გამოჩნდა ადამიანი, გულისხმობ ჩემს მწვრთნელს, მოახაზ მესხს, რომელიც გამესაუბრა, მითხრა, რომ აპირებდა გუნდის ჩამოყალიბებას, უკვე ყავდა სპორტსმენები, პირველი იყო ირმა და ბიჭები ყავდა ასევე, მოფარიკავეები და უნდოდა რომ კიდევ ყოლოდა გოგო მოწაფეები. როგორ გითხრათ, ჩემი ცნობიერება შეცვალა სპორტმა, ეს არ არის მხოლოდ ის, რომ მან წარმატება მომიტანა, ან მედლები, ან სახელი. პირველ რიგში იმდენად განმავითარა და იმდენად გამზარდა ადამიანურად აზროვნებით, რომ მე ვთვლი, რომ სპორტმა პირველი მნიშვნელოვანი რაც მომცა, ეს არის მომცა, ეს არის ის, რომ მაპოვნინა საკუთარი თავი და ძალა იმის, რომ შეზღუდულ შესაძლებლობები კი არსებობს, მაგრამ პირიქით, შენ შეგიძლია რომ იყოს ხუთთვის მაგალითი. პირველი მარცხალი ირმა იყო. ირმამ დაიწყო, ირმამ დადო შედეგები, საკმაოდ მაგარი შედეგები დადო და თანდათან უკვე ჩვენც შეუერთდით ჩვენი შედეგები. ვერ ვიტყვი, რომ ერთჩენიერ დღეს გავიღვიძე და ესე ყველაფერი ერთად მოხდა. გრძელი გზა იყო, რთული გზა იყო, მაგრამ ღირდა. იმ პერიოდში ვიყავი სულად ვაკუუმში. სიცარიელე მქონდა ინფორმაციული და როდესაც მდგომარეობა შეიცვალა და გავხდი ეს მოსარგებლე, რეალურად ხო დავიწყეთ და ქვემოთ სვაჭაობში და ძიმე გასახსენებელია მართლა. ზოგჯერ ვამბობ, რომ საუბრეთ რამდენიც კიდათ, კითხეთ რამდენიც კიდათ, მაგრამ როდესაც ბრუნდები, საერთოდ არ მსიამოვნებს. ის ირმა არ მომწონს, იმიტომ რომ მაშინ ძალიან უსუსური, უძალო და ესე მეგონა რომ ყველასგან მიტოვებული ადამიანი ვიყავი და არ ვიყავი სასარგებლო და საჭირო ადამიანი. და ეს იმდენად გაცარიელებს და გრუნავს შინაგანად, რომ ხვდები თუ რაღაც არ მოიმოქმედე. ნამდვილად დარჩები იმ პოზიციაში და იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობას ჩვენ თვითონ აირჩიეს, არ მოუტანია განმავლობებს. უბრალოდ შემდეგ მქონდა რაღაცნაირად არჩევანის საშუალება რა, ან გააგრძელებ ცხოვრებას, მიიღებ შენს მდგომარეობას და ნუ არ იწუწუნებ და არ მოძებნი, დამნაშავეს რომ ვიღაცა შენ მდგომარეობაში, ვიღაცას ბრალი მიუძღვის, ან რაღაც პრეტენზიები არ გექნება სამყაროსთან, უბრალოდ მიიღებ და გააგრძელებ რა, ან რავი დარჩები საცოდავ გოგოთ, რომელიც ნუ მე თვითონ მეპრალებოდა და ხო მე თვითონ მცხოვრობდა ჩემი მდგომარეობის და არ ვიღებდი. ჭირდებოდა რაღაც ახალი ცხოვრებაში, რაზეც გადავიტანდი ყურადღებას და ნაკლებად დავისტრესებოდი იმაზე უკვე, რაც რეალობაში მქონდა. რაღაც ხელჩასაჭიდი მჭირდებოდა და აღმოჩნდა ფარიკაობა ჩემი ხელჩასაჭიდი. ხო, სპორტი გამოდის, მე არ ამირჩევია, გამოდის რომ ამირჩია თვითონ ფარიკაობა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ სულ სხვა საკითხზე ვიყავი მისული პარასპორტის განვითარების ცენტრში და რეალურად აღმოჩნდა ისე, რომ შემამჩნია მწვრთნელმა, ბატონმა, მალხაზ მესხმა
და პირველი, ანუ რაც უთხარი, რომ გაიგო ჩემი დიაგნოზი, რაც მჭირდა. შემდგომ უკვე, ანუ მოკლედ რომ ვთქვა, დამსვა საფარიკაო ეტლზე ეგრევე და იმის მერე დავიწყე ფარიკაობა. დღემდე არის რაღაც სიმძიმეები, რომლებსაც ვუმკლავდები და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ არ ჩამითრიოს ისევ უკან იმ ფიქრებში. ყოველთვის ტონუსში უნდა იყო რა. პირველი ჩემი აი ეს გარდამტეხი მომენტი, რამაც საკუთარი თავისთვის აი ეს რაღაც შეძახილი გამომივიდა და მათქმევინა რომ ირმა გააგრძელი არის დედა ჩემი და ხშირად ვამბობ იმიტომ რომ დედა იყო ჩემი რაღაც პიკი, წერტილი, როდესაც მივხვდი რომ ამ ქალის ამდენი ცრემლი არ შეიძლებოდა ჩემს ცხოვრებაში. ერთადერთხელ წავედი უკრაინაში, ყირიმში და ძალიან ბევრი სარეაბილიტაციო ცენტრებია და ერთ-ერთში მახსოვს აი ბევრი პრობლემა მქონდა, როგორ იცი, რომ ინდივიდუალურად გვასწავლდნენ როგორც დამოუკიდებლობას. იყო მომენტი, დავაგვიანე, რაც გავერთე კაფეში, პირველად ცხოვრებაში შესვლილი მდგომარეობის შემდეგ წავედი დამოუკიდებლად კაფეში. იქ და შემაგვიანდა ხე, იმიტომ რომ აი ხარბადრო დაეწაფები რაღაცებს, ხო ისე რომ გიხარია მარტო ხარ, არავინ არ გეხმარება, აი მთლიანად ადაპტირებული იყო ის კუროტი და ამიტომ ვამბობ, რომ ჩემთვის იყო რაღაცნაირად აღმოჩენა იმ პერიოდში ეს ადგილები და დაუბრუნდი გვიან, გვიან რომ დაუბრუნდი, არ დამხვდა მომვლელი და არ შემიშვეს კლინიკაში. რას უდაჭერს? კლინიკაში არ შემიშვეს და რაღაც ძალიან დიდი დავა დაცვასთან და საბოლოო ჯამში გამიღეს ეს კარები და შევედი, არ დამხვდა ჩემი მომვლელი და ყველა პროცედურის გაკეთება მომიწია მე თვითონ. დამოუკიდებლად და ეს იმდენად რთული იყო, წარმოიდგინე რომ საწოლშიც კი ვიღაც გეხმარება, რომ გადაბრუნდე და გადმობრუნდე. ეხლა რომ მდგომარეობას რაღაც დასტაბილურდა და გავიდა ღმერთო ჩემო 18 წელი გავიდა ეს მოსარგებლეა. ეს საწესი პერიოდი იყო, რომ სამი ადამიანი გჭირდებოდა, რომ გადაებრუნებინა საწოლში. ჩემთვის იყო ანუ ზედმეტად მძიმე იმ მომენტში, მაგრამ ეს ყველა პროცესი რომ დავასრულე, რაღაც საბოლოო ჯამში შედეგი რომ მივიღე, იგივე რასაც ჩემი მომვლელი აკეთებდა, მაგრამ ნუ ხანგრძლივი პერიოდი დამჭირდა, რა თქმა უნდა, ის თუ აკეთებდა ნახევარ საათში, 3 საათი დამჭირდა ყოველთვის. იმდენად კმაყოფილი დავრჩი და იმდენად კმაყოფილი დავიძინე, რომ გადავწყვიტე, რომ სახლში რომ დავბრუნდები, ყველაფერი უნდა გავაკეთო დამოუკიდებლად. შესაბამისად, რომ ჩამოვედი, პირველი ჯერი მახსოვს დედა გავაფრთხილე, რომ მოდიცი რა, შენი მოვლები გავიგეთ, ვიცი შენი დამოკიდებულება ჩემს მიმართ, მაგრამ ჭირდება რომ აი მე თვითონ ვიგრძნო რა შემიძლია რა არ შემიძლია და მაქსიმალურად შეეცადე რომ გამერიდო და შეეცადე რომ მე თვითონ აი ეს ჭიქა ვიღო გავრეცხო ან წყალი დავისხა დავლიო ჩემ და ერთი ადგილიდან მეორე ადგილს მეხმარებოდა პრინციპში რაღაცაებში. Ну, мере ისევ მაჩვებდნენ იგივე მდგომარეობს, ხო ხვდები, აი წახვალ იქ რაღაცნაირად შეიცვლი დამოკიდებულებას, ჩამოხვალ საქართველოს და ყველაფერი თავიდან იწყება რა. Мере ისევ ზარმაცდები, мере ისევ ბრუნდები იგივე ამპულაში. მახსოვს ერთხელ იყო რა, დედა ჩემს ხარეო წყალი მომიტანე, ხოცები ხა, აქედან მეზარება ვერ გადმოვალ თქო საწოლიდან და ეს გამომხედა და შეხო გამაფრთხილიოდი, აბრძანდი და თვითონ მოიტანე წყალი და აი დამთავრდა. აი ყველაფერი დაიწყო იქედან, რომ წყალი მე მოვიტანე ჩემით. დედა ჩემზე გაუბრაზდი, მთელი ისტერიკები აუწი, მაგრამ საბოლოო ჯამში მივხვდი, რომ ხო, დედა ძალიან კარგი მაგალითი მომცა იმ დღეს. ამიტომ რაღაც რაც არ მოგწონს, რაღაც რაც შიგნიდან გვაწუხებს და გვჭამს და ის მდგომარეობა საბურავთან არაფერი არ სრულდება. სრულდება აი აქ, გონებაში, სრულდება შენს თავში, შინაგანში, სულიერ მდგომარეობაში და იცი რა, რთულია შენკენ გამოშვერილი თითი. ძალიან მძიმეა შენკენ აი ეს ციბრაული ცავსე თვალებით, მაგრამ ჩვენ ხო არ ვიცით მას რა ფიქრები და განცდები აქვს, ვინც შენკენ თითს გამოიშვეს. ჩვენ ვერ შევცვლით იმ საზოგადოებას, ვისაც უკვე გამჯდარი აქვს, რომ ეტლით მოსარგებლე. ბრჭყალებში ინვალიდია, ან ხეიბარია, ან მცენარეა, ან მსგავსი რაღაცები, ხო? ვერ შევცვლით, იმიტომ რომ მათი ფსიქოლოგია საფრთხე კავშირის შემდეგ ღრმად არის იქ და მოყოლებული აესია და ვერ შეუცვლი. თუმცა ახალი თაობები, იმდენად კარგი თაობები მოდის, რომ მე ვფიქრი, რომ აი მათთან მუშაობა ძალიან კარგად შეიძლება და მათთან საუბარი ძალიან კარგად შეიძლება. შესაბამისად, ნუ დაკარგავთ დროს.
ნუ გამოიტირებ საკუთარ თავს, იმიტომ რომ მე ვიცი რაც არის და აი ტყუილა მიხვდებით წლები რომ გავარო, აი ტყუილა რაში დახარჯეთ ეს სურფასი დრო. როცა შეიძლება და იმდენი კარგი რაღაცა გაიკეთებინა ცხოვრებაში. მიხვდებიან რა. და ცხოვრება ძალიან ხანმოკლეა. Да дро არ გვაქვს, აი дро ძალიან ცოტაა შესაბამისად. თუ კი გავიაზრებთ რომ дро არ გვაქვს და ხვალინდები ხე შეიძლება საერთოდ არ დაგვიდგეს ხო? აი მე რე აი რა მოვქოქავთ საკუთარ თავს რომ წამიც კი არ დავკარგოთ, აი უსარგებლოთ. იმიტომ რომ მე მაგალითად როდესაც მივხვდი რომ არ მინდა ესე ტყუილა ჯდომა და მინდა რაღაცა ვაკეთო პარალელურად რისთვის, იმიტომ რომ სასარგებლო იყო მარტო საკუთარი თავისთვის არა, ჩემი ხალხისთვის, ჩემი ქვეყნისთვის და ვის რა იცი როდის დასჭირდები და მეც ალბათ ვფიქრობ რომ ჩვენი მისია, ჩემი მისია სუბიექტური ვიქნები რომ ყველამ არ მიიღო საკუთარ თავს, იმისთვის მოვევინე ამ საკუთარს მარტო საკუთარი თავისთვის ვიყო კი არა, სხვისთვისაც ვიყო, სხვასაც დავეხმარო, სხვასაც მივცე რაღაც. სპორტი არის ჩემთვის შესაძლებლობა. პირველ რიგში რომ სპორტის კუთხით წარმოვადგენდე ჩემს ქვეყანას, ჩემი ქვეყნის სახელი გამქონდეს საზღვებს გარეთ, დებდეთ შედეგებს გოგოებთან ერთად, დღეს მოგეხსენებათ რეიტინგში როგორც ინდივიდუალურად ასევე გუნდურად ვართ პირველზე საქართველოს ნაკრები. და შემდგომ უკვე არის შესაძლებლობა რომ საკუთარ თავს დაუმტკიცო ახალი და ახალი რამ. ანუ რაც მგონია რომ ვერასდროს შევძლებ, დაუმტკიცო საკუთარ თავს რომ რეალურად შემიძლია. ამ მტკიცების პროცესში ვარ. ისედაც ვარ უკვე გამორჩეული და განსხვავებული ჩემი ფიზიკური მდგომარეობიდან გამომდინარე და თუ ამას გავაუმჯობესებ და წარმატებას მივაღწევ და მექნება შემდეგ სხვებისთვის სათქმელი რომ აი ნახე მე ამას ვაკეთებ და ძალიან მაგარია, როდესაც შეგიძლია სხვისთვის იყო მაგალითი. ნაკლები პრობლემა იყოს. თელ სამყაროში რა მე ჩვენს ქვეყანაზე ვიტყვი, ინფრასტრუქტურის კუთხით ძალიან ბევრი კარგი გაკეთდა მართლა და შეიცვალა რაღაცები, მაგრამ ერთ შენიერ დღეს როგორ მინდა იცი, აი რომ გავიღვიძებ. რაც ხელმისაწვდომობას ეხება, ეს იყოს აი ყველაზე მოგვარებული სიტუაცია ამ ქვეყანაში და შემეძლოს რაღაცნაირად განცდა. იცი როგორი განცდით გავიღვიძო, აუ ეხა დღეს როგორ მივიდე, აი ეს არ მქონდეს რა დანიშნულების ადგილამდე. ყველას უსურვებ, ეთლით მოსარგებლე იქნება თუ სხვა შეზღუდვით, იმიტომ რომ ყველა ინდივიდუალურია და ყველას თავისი საჭიროებები აქვს, რომ ისეთ ქვეყანაში გვეცხოვროს, სადაც ინფრასტრუქტურული პრობლემები მაქსიმალურად იქნება მოგვარებული და მე მჯერა რომ ეს სადრე თუ კენ მოხდება და ჩვენ თუ ვიზამთ, აი ესე ჩვენი აქტივობები და აი ესე ჰაერზე არ გაკეთდება ყველაფერი. უნდა ხო ვთქვათ რომ საჭირო ადამიანები ვართ, სასარგებლო რესურსი ვართ ქვეყნისთვის. ბევრი კარგი რამის გაკეთება შეგვიძლია და საქმით უნდა დავამტკიცოთ, ეს არ ხდება მარტო ბლა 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 სიტყვები. ხო, მე ნუ ჩვენც ესე გამოგვივიდა. მეც ვიტყვი რომ საქმით და რაღაცეები საქმით გავეკვლიეთ გზა და არა ბევრი საუბრით. ეხლა საუბრობ და ვლაკლაკობ და ესე ბევრი სწორი. მანამდე არ იყო. მანამდე არ იყო. ხო. შესაძლებელია რომ გაკეთდეს ოპერაცია, რა დაზიანებაც მაქვს იქ ჩაიდგას ხელოვნური სახსარი და გავიარო უკვე ჩვეულები ყოველგვარი კოჭლობის გარეშე. მაგრამ მივიღე გადაწყვეტილება რომ ეს ოპერაცია არ გავიკეთო და ვიყო სპორტში. იმიტომ რომ ჯანმრთელი ფეხი ასე ვთქვათ და ნორმალურად სიარული შესაძლებლობა ვერ გადამიწონის იმ შესაძლებლობებს, რაც დღესდღეობით უკვე მაქვს, რაც პარასპორტმა მოიცა, არაფერი გაობა. თუ ოპერაციას გავიკეთებ, პარასპორტსმენი ვერ ვიქნები და 29 წლის ასაკში კიდე ხელმეორედ მომწევს ცხოვრების ხელახლა დაწყება. განსხვავებული გუნდი ვართ. არა მხოლოდ იმით, რომ შეიძლება ძლიერი მოფარიკავეები ვიყოთ, არამედ ძლიერი მეგობრული კავშირი გვაქვს ერთმანეთთან, ძალიან ერთიანი გუნდი ვართ ჩვენს მწვრთნელებთან ერთად. სამივე ერთად ვიქნებით და ჩვენ ხუმრობთ ხოლმე რომ მალხაზი არის ჩვენი ჩარლი და ჩვენ ვართ ჩარლის ანგელოზები. ადამიანი ცვლის. დროების ადამიანი. დროების ადამიანს წარმოგიდგენთ თეგეტა ჰოლდინგი.